მოგესალმებით მეგობრებო, ყველას და მოკლედ ეხლა ვართ ჩამოსული მთელი გუნდი ქობულეთში. ეხლა უკვე სასტუმროში ვართ. გუშინ საღამო ჩამოვედით. ეხლა საჭმელზე მივდივართ მოკლედ. აუ რა არეული არეულას დავიწე. Да, მოკლედ, გუშინ ჩამოვედით ქობულეთში შუქურასთან გვაქვს თამაში. დღეს ერთი ღამით გავჩერდით მოკლედ დღეს და დღეს თამაში შემდეგ უკვე მივდივართ თბილისში და იმედი მაქვს რომ მოვიგებთ ამ თამაში. კარგი თამაში გამოვა და ყველაფერი კარგად ჩაივლის მოკლედ. Да, მოკლედ, ეხლა დაგათვალიერებინებთ თვითონ სად ვართ ეხლა ძალიან ეხლა რაღაცა ფუტბოლს მოვიენ სასტუმრო არა, მაგრამ საინტერესოა რა მოკლედ. მე და ხვედილა ვიყავით ოთახში, ხო? აი ესეთ შეხება. ესე და აქ ესე მეორე სახლი, აქ ესე აივანი. აი მოკლედ, ესეთი ქუჩები მოკლედ. და უკვე ჩემი გუნდები ვეღარ აგებს, ანუ შეუხვიეს, შემოუკვეს, იმიტომ რომ ესეთი ისინი არა, ანუ გავლაგება ესე თითქმის ესე. აქ საერთოდ ესეთი ასასვლელია და რა იმას გავს რა პრინცესა რომ გადაარჩი, რომ დაამოხვიდე რა სასახლეში. ოპა, რომა. მოჩინა ჩვენი გუნდი როგორც მე შევარ. ვინ ვიხვიჯო ხოდა ეს ხა დავიწყო. ნავი გადაიღე ჩემი კრაუდი. აი ფო პროცა. მე ვაქა აი ფო პროცა მეტი. ო. ოპა ესე დავაფიქსიროთ. კაკუშია ეს ჩვენი გიგანტი ზლატანი ვარ. შეიძლება აღალი. რაციონი გრეჩი ხა კვერცხი. კიდრი მოკლე თამაშია კარგად გვა თამაშის. ო ეხა იცი რას გავაკეთე? ამ თავს შეურევ გრეჩიკაში. მაგარი გამოვა. იცით ეგ? სახეში ნუნის ყობა. მეგობრებო, აი ფაქტად. მოკლედ ეხლა ვიმყოფებით ქობულეთში თამაში გვაქვს შუქურასთან და რა უნდა გავაკეთოთ, როდესაც შემთხვევით შევამჩნიეთ, რომ ბუცი არის ამძურალი. მოკლედ ზედმეტი ბოდიალი რო არ დავიწყოთ ფეხსაცმლის ხელოსნებთან, უნდა ავიღოთ აი ეს წებო ამ შესაშხურებელთან ერთად. უნდა ჩავასხათ აი აქ ამას ამოვჭრი ხა ცოტური სტრაფად არ წამოვა. 2 hours later. მიდი ხო? და ამის განმოსვას კიდე ერთი წელი ჭირდება. 75 years later. ესე კარგად. მოკლედ ესეც ასე. შემდეგ ეს კარგად აი ესე უნდა. ის ქნათ. ესე უნდა. შევაპუროთ. ოპა. აუ ხელი არ მიმეწემოს. ესე ბამ მაგაც grew up in a place but I told you what to chase told you how to run the race every move is on the page but I didn't like their way had to fight and misbehave მოედით ახლა მოედანზე ესეთი მოედანია რა უჩუდი არ არის ძალიან მაგარ შეიძლება არა მაგრამ ცუდი არ არის ყოველში ხო ისთვის ახლა მაგა ჩამოვაც თამაში დაიწყება ეს არის მანია მოგოთ თამაში მოგერჩა არ ვიცი ზუსტად ამ ბლოკს დავდებ თუ არა მაგრამ ეხლა გაჩერებულები ვართ მაგას უნდა კამერაცა არა ესე უკეთესად ჩანდა ო ეხლა ესე გავჩერდით ცოტა უნდა გავიმართოთ ეხლა ბოლოს და ბოლოს ამდენი მგზავრობისგან ეხლა ცოტა დაღლილები ვართ ვიჯებო როგორ ვნახავს აი შეშანიშნავს აბა როგორ ჩვენ გავჩერდით კიდევ ერთხელ $5.50 $2.50 მოდით ახლა ვიარებთ ყველაფერს ისეთი მოსიყვარულები ჭები ვართ. ო. აი მინი. ეგ კი არა, ეგ ბიჭო მე მაგას მევჭა. ორი მაგავიჭა რა? ესეთი ხმა აქვს ნორმალურ ადამიანს და ხედელს აქ. ესეთი ხმა. ხედა. ხედავს მას მიგონა საქიერებს, დაბო? Cuz I've been living life right like I could just die any minute. Are you alive? Are you just breathing? Cause
driving at night, windowless ride, feeling alive, nothing in sight, forever in flight. მოკლე თუ ბრუნდები მეგობრებთან სახლში არის რაღაც 11-ის ნახევარი და რომ შევაჯამოთ რა მოხდა, ბევრი არაფერი არ გამიგია. იმიტომ რომ ერთი დღით ვიღავით გასული, როგორც იცით, ერთი ღამე გავოთიეთ ქობულეთში, გავოთენეთ და თამაში მოჩა 1-1, რადგან ჩვენმა ერთმა ფეხბურთელმა გააკეთა ორი ჯარიმა. პირველი ჯარიმის დროს მიიღო ყვითელი პენალტი და გვინიშნეს და გაგვიტანეს პენალტი და კიდევ მეორე ჯარიმაც აიკიდა. და უკვე წითელი ბარათი მიცეს და 10 ადამიანით ვეთამაშებოდით 11-ს და მოკლედ 1-1 დამთავრდა. იმის მიხედვით რომ 10 კაცი ვეთამაშებოდით 11-გაც, კარგი შედეგია. და რავი, რა ვთქვა კიდე, ეხლა მოვდივა აღვიდი ცოტათი გაუფრიანებულიც. და ხო, მოკლედ მეგობრებო, აუცილებლად არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, ამ ვიდეოს დალაიქება, დაუზიარეთ თქვენს მეგობრებს ასევე და რავი, დღეს და რავი, დღეისთვის მე ამით დაგემშვიდობებით, იმენი მაქვს მოგეწონათ და ნახვამდის. და ყველაფერი საინტერესო ჯერ კიდევ მხოლოდ და მხოლოდ წინ არის. Everybody's chasing fast, they wanna be that someone on the screen at last. They ain't looking inside for their needs in life. They wanna be like by everybody in sight, but trust me.